თუ კვირაში სამჯერ ვარჯიშობ და აკეთებ მკერდი, ტრიცეპსი, ზურგი, ბიცეპსი, ფეხები, მხრების სპლიტს, ამ ვიდეოს ბოლომდე უყურე. კუნთის გასაზრდელად რეკომენდირებულია კვირაში თითო ჯგუფზე 10-20 მისვლის შესრულება და თუ ვთქვათ მკერდზე 20-ვე მისვლას ერთ დღეს აკეთებ, ამით პროგრესს ინელებ. კუნთი იზრდება მაშინ, როცა მისვლები გათიშვასთან ახლოს მიყავს. დიდი ალბათობით შენი მკერდის დღის ბოლო სეტების დროს კუნთი იმდენად დაქანცული გაქვს, რომ მგონია რომ ლიმიტს მიაღწიე, მაგრამ რეალურად უბრალოდ დაღლილი ხარ და ნამდვილი გათიშვა არ მომხდარა. თითო კუნთისთვის ერთ ვარჯიშზე 3-დან 9-მდე მაღალი ხარისხით შესრულებული მისვლა სავსებით საკმარისია და 20 მისვლის ერთდროულად კეთებას სჯობს ეგ მოცულობა ორად ან თუნდაც სამად გაყო და კვირის განმავლობაში გადაანაწილო. თუ კვირაში სამჯერ ვარჯიშობ, სცადე ეს სპლიტები. პირველი და ყველაზე სწორხაზოვანი, სამივეჯერ მთლიანი სხეული. ან შეგიძლია ერთი დღე ზედა ტანი, მეორე დღეს ქვედა ტანი, მესამე დღეს მთლიანი. ან თუ ფეხების პროგრესი დიდად არ გადარდებს, შეგიძლია ორი სხვადასხვა ზედა ტანის დღე ქონდეს და ერთი ქვედა ტანის. მოკლედ ეცადე რომ ერთკუნთოვან ჯგუფზე კვირაში დაახლოებით 10-20 სეტი გათიშვასთან ახლოს შეასრულო და თითო კუნთი კვირაში ორჯერ მაინც ავარჯიშო.